ეს იყო სიტუაცია, რომელიც არავის სურდა. Რამდენჯერმე გავედით და დაუბრუნდით მოედანზე. ველოდით გადაწყვეტილებას და ეს ნამდვილად არ იყო ადვილი. Თამაშის დაწყებისთანავე ცხადი გახდა, რომ რთული იქნებოდა ასეთ სიტუაციაში თამაში. Ორივე მწვრთნელი შევთანხმდით ამაზე. Საბოლოოდ მატჩი შედგა და ვნახეთ ის, რაც ვნახეთ. Თამაშის განახლებაზე UEFA იღებდა გადაწყვეტილებას. Ფეხბურთელები საკმაოდ რთულ მდგომარეობაში იყვნენ, რამდენჯერმე გავიდნენ და დაბრუნდნენ. Გასაგებია, რომ პროფესიონალები არიან და მაინც ითამაშეს, მაგრამ ამ ყველაფერმა იმოქმედა მათზე. Წვრთნელი ვარ და მეც ყოველდღე ვიღებ გადაწყვეტილებას. Მესმის, რომ ეს რთულია, მაგრამ ფეხბურთი ჩემი აზრით მეტ პატივისცემას იმსახურებს. Კარგია, რომ ასეთ პირობებში ტრავმა არც ერთი გუნდის ფეხბურთელს არ მიუღია. Მოთამაშეებს რამდენჯერმე მოუწიათ თავიდან გახურება. Profesionalii arian, magram faktia, ძალიან რთული situația იყო. Როცა თამაში დაიწყო, ფაქტობრივად შეუძლებელი იყო თამაში და ალბათ თავიდანვე არ უნდა დაწყებულიყო იმ დროს თამაში. Მაგრამ შემდეგ უკვე უკეთესი მოედანი იყო და მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გავაგრძელებინა შეხვედრა. Რა თქმა უნდა, რთული იყო ფსიქოლოგიურად, რომ შედი, გამოდი და ისევ თამაში სრულად ჩაერთო. Მაგრამ ეს მოახერხეთ, ასე ვთქვათ, ცოტა თავიდან ცოტა ისეთ ცუდად დავიწყეთ, მაგრამ ამის შემდეგ იყო მომენტები, რომ ვაკონტროლებდით ბურთსაც და თამაშსაც, მაგრამ სიმწავე დაგვეყოთ, როგორც ვთქვი. Realurat ro shevapasot fizikulat gvajobis. Momentebi gkonda, eset iset am sheqvet amatsi mokmeda zan chvenze orjer davizqet orjer sheqvites. Es oda es kvareunebodam sarso gaecherebina. Chaatsodes kutkhuri, goli ro gagvitanes, gacherda burti an daikhmar pirikit ra. Da mere sheqvita tamashna amaze gkonda chven pretensia. Mere orjer davizqet orjer sheqva da es ert-ert faktori ratoma tsavokit. Surrealisturi საღამო იყო. Ფეხბურთელები შესანიშნავები იყვნენ. Კონცენტრაცია არ დაკარგეს. Ასევე მინდა მადლობა გადაუხადო მოხალისეებს, რომლებმაც მოედანი გაწმინდეს. Ადრე ვთქვი, რომ მოუმატებდით და ვფიქრობ ეს გავაკეთეთ, მაგრამ კიდევ შეგვიძლია გაუმჯობესება. Ნამდვილად ვამაყობ ჩემი ფეხბურთელებით. 12 ქულით ევროპის ჩემპიონატზე ვერ გავალთ. Სამუშაო არ დაგვიმთავრებია. Კარგი იქნება, რომ მეხუთე თამაშიც მოვიგოთ, მაგრამ იცით ფეხბურთი როგორია? Შეიძლება ერთ დღესაც ძირს დაეცე. Სანამ მოთამაშეების შექებას გავაგრძელებ, მინდა გულშემატკივრებზე ვისაუბრო. Მათთვის ადვილი იქნებოდა სახლში წასვლა, მაგრამ დარჩნენ, მღეროდნენ. Როცა გახურებაზე გავდიოდით, საოცარ ატმოსფეროს ქმნიდნენ. გულშემატკივრები 10-დან 10 ქულით შეფასებას იმსახურებენ. ჩემს ფეხბურთელებს კი ალბათ 10-დან 9 ქულით შევაფასებ, რადგან ბოლოს პენალტი მივიღეთ. Ამის გამო შეიძლებოდა ბოლო 3-4 წუთი სანერვიულო ყოფილიყო. Ცხადია, შესარჩევი ეტაპი კარგად დავიწყეთ, რაც ესპანეთთან და ნორვეგიასთან ორი დიდებული შედეგით დავამტკიცეთ. Ასევე კარგი გამარჯვება მოვიპოვეთ ღირსეულ საქართველოს ნაკრებთან.